მოგესალმებით ეთერშია სდასუ ტევის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს ნინო ვაშაკიძე გაგაცნობთ. ორდღიანი დღესასწაული თბილისობა 2018 რევაზ ლაღიძის შემოქმედებისადმი მიძღვნილი გალა კონცერტით და თბილისის საპატიო მოქალაქეების დაჯილდოებით დასრულდა. საზეიმო ღონისძიება პირველი რესპუბლიკის მოედანზე გაიმართა. დედაქალაქის მერმა ღონისძიებაზე შეკრებილ სტუმრებს თბილისობის დღესასწაული კიდევ ერთხელ მიულოცა და ტრადიციულად საპატიო თბილისელები დააჯილდოვა. როგორც საზეიმო ღონისძიებაზე კახა კალაძემ აღნიშნა, საპატიო თბილისელის წოდება ენიჭებათ ადამიანებს, რომლებსაც დედაქალაქისა და საქართველოს წინაშე განსაკუთრებული ღვაწლი მიუძღვით. საპატიო თბილისელი წელს სხვადასხვა სფეროში მოღვაწე 15 ადამიანი გახდა. რევაზ ლაღიძის შემოქმედებისადმი მიძღვნილ კონცერტს სახელწოდებით „ჩემო თბილის ქალაქო“ მუსიკალურად აფორმებდა ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით. ხოლო სცენაზე ყველა ის მომღერალი წარსდგა, რომელიც სიმღერებს გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორის რეპერტუარიდან ასრულებს. პირველი რესპუბლიკის მოედანზე გალა კონცერტი რევაზ ლაღიძის ცნობილი სიმღერით „თბილისო“ და საზეიმო ფოიერვერკით დასრულდა. თბილისობის დღესასწაული მოსახლეობას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ რიყის პარკში მიულოცა, სადაც წარმოდგენილი იყო სხვადასხვა ღონისძიება, მათ შორის ყვავილების ფესტივალი, კონცერტი, ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით, საბავშვო გასართობი პროგრამები, გასტრონომიული ფესტივალი და რარიტეტული ავტომანქანების გამოფენა. მამუკა ბახტაძე რიყის პარკში თბილისის მერ კახა კალაძესთან ერთად იმყოფებოდა. დღის ბოლოს დედაქალაქის მერის სახელით საზეიმო მიღება გაიმართა, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, პარლამენტისა და საკრებულოს წევრები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატები, მედიის წარმომადგენლები, ხელოვანები, სპორტსმენები, მეცნიერები, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საზეიმო მიღებაზე მოწვეულ სტუმრებს სიტყვით დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ და პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მიმართეს. თბილისობა და ჩვენი დედაქალაქი ზოგადად არის სიმბოლო სიყვარულის, სითბოსი და მეგობრობის და ჩვენმა ისტორიამ ამ ყველაფერს ძალიან შეუწყო ხელი. თბილისი არის ცენტრი, სადაც იკვეთებოდა ბევრი ცივილიზაცია და რამაც შექმნა თბილისი როგორც კულტურული ცენტრი. ჩვენ ამით ყოველთვის ვამაყობდით და მომავალი თაობებიც იამაყებენ. ჩვენთვის განსაკუთრებული ემოციების მომგვრელია ძველი თბილისი და მას განსაკუთრებით უნდა გაუფრთხილდეთ და ჩვენი ქალაქი ისე განავითაროთ, როგორც მის დიდ წარსულს და ისტორიას შეესაბამება. ჩვენ ქალაქის მერიასთან ერთად ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს დაგეგმილი, რომელიც ჩვენს ქალაქს კიდევ უფრო გაალამაზებს, დაუბრუნებს მას ძველ დიდებას. კიდევ ერთხელ გილოცავთ თბილისობას. თბილისობა 2018-ის ფარგლებში ბარათაშვილის ქუჩაზე კომპოზიტორ რევაზ ლაღიძის ბიუსტი გაიხსნა, რომლის ავტორი მოქანდაკე თენგიზ აბრამიშვილია. ბიუსტის გახსნას დედაქალაქის მერი კახა კალაძე, მერის მოადგილე სოფიო ხუნწარია და საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ტყემალაძე დაესწრნენ. ბიუსტის ავტორის მოქანდაკე თენგიზ აბრამიშვილის განცხადებით, პორტრეტი ბრინჯაოშია ჩამოსხმული და მასზე განთავსებული წარწერა ნოტებზეა აგებული. დედაქალაქის მერთან ერთად ბიუსტის გახსნას საკრებულოსა და პარლამენტის დეპუტატები, ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები ესწრებოდნენ. ბიუსტის გახსნის შემდეგ ანსამბლ ქართული ხმების კონცერტი გაიმართა, რომელზეც დედაქალაქის მერმა რევაზ ლაღიძის თბილისო შეასრულა. თბილისობა 2018-ის ფარგლებში ევროპის მოედანზე მიუზიკლის თბილისური ვოდევილის პრემიერა გაიმართა, რომელშიც მუსიკისა და დრამის თეატრის მსახიობები და ქართული ესტრადის ვარსკვლავები მონაწილეობდნენ. პრემიერას დედაქალაქის მერი კახა კალაძე, მერის მოადგილე სოფიო ხუნწარიასთან ერთად დაესწრო. დედაქალაქის მერის მოადგილის სოფიო ხუნწარიას თქმით, ვოდევილის პრემიერა საგანგებო თბილისობისთვის შედგა. ყველა სიმღერა, რომელიც სცენაზე გაჟღერდა, სპეციალურად თბილისობისთვის დაიწერა. მიუზიკლის სიუჟეტი აღებულია მე-19 საუკუნის დრამატურგის ზურაბ ანტონოვის ცნობილი პიესიდან მზის დაბნელება საქართველოში. დადგმა ქართული ვოდევილების თავისუფალ ინტერპრეტაციას წარმოადგენს. სპექტაკლის რეჟისორია დავით დოიაშვილი, მუსიკის ავტორი, კომპოზიტორი რუსა მურჩილაძე, მხატვარი ანა ნინოა, ხოლო ქორეოგრაფი თია გობეჭიშვილი. თბილისობის აღსანიშნავ ღონისძიებებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, მოლდოვას რესპუბლიკის პარლამენტის თავმჯდომარესთან და უკრაინის ვერხოვნა რადას თავმჯდომარესთან ერთად რიყის პარკში დაესწრო. სამი ქვეყნის პარლამენტის სპიკერებთან ერთად რიყეზე იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, საპარლამენტო უმრავლესობის წევრები და დედაქალაქის მერი კახა კალაძე. მოლდოვასა და უკრაინის საპარლამენტოშორისო ასამბლეის მონაწილეთა საპატივსაცემოდ მიღება გაიმართა. მოლდოვას რესპუბლიკის პარლამენტის თავმჯდომარეს, უკრაინის ვერხოვნა რადას თავმჯდომარეს და ასამბლეის სხვა წევრებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ უმასპინძლა. ირაკლი კობახიძემ დამსწრეებს სიტყვით მიმართა და სამ ქვეყანას შორის მეგობრობისა და საპარლამენტოშორისო ასამბლეის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება.
ჩვენი ტერიტორიის დაახლოებით 20% დღესაც ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ. ჩვენ უპირობოდ ვემხრობით პრობლემის პოლიტიკური და მშვიდობიანი გზით მოგვარებას. ასე უპასუხა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბაღტაძემ ამერიკელი ჟურნალისტის კითხვას, არის თუ არა რაიმე პროგრესი რუსეთთან საქართველოს ურთიერთობის ნორმალიზაციის კუთხით. პრემიერი აღნიშნავს, რომ საუკეთესო პასუხი ამ გამომწვევაზე არის დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა და ეკონომიკის კონკურენტუნარიანობის შემდგომი გაუმჯობესება. ჟურნალისტი ინტერვიუს დროს ასევე დაინტერესდა ბლოკჩეინთან დაკავშირებით გადადგმული ნაბიჯებითაც. მამუკა ბაღტაძის თქმით, საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელმაც თავის საჯარო მომსახურებაში კერძო საკუთრების რეგისტრაციისას დანერგა ბლოკჩეინის ტექნოლოგია. აღნიშნულ მასალას პრემიერის პრესსამსახური ავრცელებს. ცენტრალური საარჩევნო კომისია 2018 წლის პრეზიდენტის არჩევნებისთვის აგრძელებს ამომრჩევლებისა და არჩევნებში ჩართული მხარეების ინფორმირებას მიმდინარე საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. 28 სექტემბრიდან 3627-მა საუბნო საარჩევნო კომისიამ დაიწყო ამომრჩეველთა საინფორმაციო ბარათების დარიგება. ბარათის მეშვეობით თითოეულ ამომრჩეველს ექნება შესაძლებლობა მიიღოს არჩევნების, ასევე მისი საარჩევნო უბნის შესახებ ინფორმაცია და საჭიროებისას გადაამოწმოს ამომრჩეველთა სიაში საკუთარი მონაცემები. ცესკოს პრესპიკერმა ანა მიქელაძემ ჟურნალისტებს ცესკოს ახალი ინიციატივა გააცნო, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციამ ახალგაზრდა ამომრჩევლებს შესთავაზა. კერძოდ ის პირები, რომლებიც პირველად მონაწილეობენ არჩევნებში, უშუალოდ ცესკოს თავმჯდომარისგან ამომრჩევლის ბარათთან ერთად ასევე მიიღებენ წერილობით მიმართოს არჩევნების მნიშვნელობისა და მათი მონაწილეობის შესახებ. რაც შეეხება ამომრჩევლის საინფორმაციო ბარათს, თუ 8 ოქტომბრის ჩათვლით ამომრჩეველი არ მიიღებს ბარათს, მას შეუძლია დაუკავშირდეს ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრს. ან საკუთარი მონაცემები დამატებით გადაამოწმოს ცესკოს მიერ შეთავაზებული სხვადასხვა ელექტრონული სერვისების საშუალებით. თუ ამომრჩეველი აღმოჩენს უზუსტობას მონაცემებში, მას შეუძლია 10 ოქტომბრის 18 საათამდე წერილობით მიმართოს შესაბამის საუბნო საარჩევნო კომისიას, ან იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურს, განაცხადა ანა მიქელაძემ. რაც შეეხება რეგისტრაციიდან მოხსნილ რეგისტრაცია ძალადაკარგულ და მისამართის მითითების გარეშე რეგისტრირებულ ამომრჩევლებს, საარჩევნო ადმინისტრაცია კიდევ ერთხელ შეახსენებს მათ, რომ 2018 წლის პრეზიდენტის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად უნდა მიმართონ იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიმდინარე წლის 7 ოქტომბრის ჩათვლით. გადაამოწმონ საკუთარი მონაცემები და საჭიროებისას გაიარონ შესაბამისი პროცედურები. შეგახსენებთ, რომ ყოველ დღე შაბათ-კვირის ჩათვლით ფუნქციონირებს ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრი 251 ასევე მუშაობს ონლაინ ჩატი. დაინტერესებულ პირებს აქვთ შესაძლებლობა დაუკავშირდნენ საარჩევნო ადმინისტრაციას და მიიღონ არჩევნებთან დაკავშირებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია. მე ვიქნები ტოლერანტობის მრავალფეროვნების პრეზიდენტი. ამის შესახებ პრეზიდენტობის დამოუკიდებელმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა ახმეტის მუნიციპალიტეტში ამომრჩეველებთან შეხვედრაზე განაცხადა. ზურაბიშვილმა ახმეტის მოსახლეობასთან იმ პრიორიტეტებზე ისაუბრა, რის გამოც პრეზიდენტობა უნდა. ტოლერანტობა, ერთმანეთის პატივისცემა არის ბევრად მნიშვნელოვანი იქ, სადაც სხვადასხვა წარმოშობის ადამიანი ცხოვრობს. მე ძალიან ბედნიერი ვიყავი დღეს, როდესაც ჩემი ტურნედან მესამეჯერ მოვისმინე ენა, რომელიც არ მესმის. ეს არის საქართველოს სიმდიდრე. ზოგ ჩვენს მტერს გონია, რომ ეს მრავალფეროვნება, ეროვნება არის ჩვენი სისუსტე. ამ დროს ეს ჩვენი ძალაა, განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა. პარტია თავისუფალი საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი კახა კუკავა საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ კაკაბეთში მევენახეებში ხვდა. კახა კუკავა მევენახეებს საკუთარი ხედვა გააცნო, რომელიც სოფლის მეურნეობის ტრადიციული დარგების სუბსიდირებას, პროდუქტზე ფასების რეგულირებას და გასაღების ბაზრების მოძიებას გულისხმობს. პრეზიდენტობის კანდიდატის აზრით, სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირების პროგრამის გაუქმება ისედაც მძიმე სოციალურ გაჭირვებაში მყოფი გლეხის პრობლემების წინაშე მიტოვებას ნიშნავს. რეგიონის პრობლემების გასაცნობად ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე სამტრედიაში ჩავიდა. დავით ბაქრაძემ მხარდამჭერებისაგან პირადად მოისმინა ის საკითხები, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. პრობლემების გაცნობის გარდა დავით ბაქრაძემ ადგილობრივებს პროგრამის პრიორიტეტები და ძირითადი მიმართულებები გააცნო. კერძოდ პენსიის და სოციალური დახმარების გაზრდა, დევნილთა პრობლემების გადაჭრა, უცხოეთში სამუშაო წასულთა დახმარება და საზღვარგარეთ სტუდენტების სწავლის დაფინანსება. პრეზიდენტობის კანდიდატის განცხადებით, ქვეყანაში ხელისუფლება მშვიდობიანად შურისძიებისა და ანგარიშწორების გარეშე უნდა შეიცვალოს. გაერთიანებული ოპოზიციის ძალაერთობაშია საპრეზიდენტო კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე გურიაში ამომრჩევლებს შეხვდა. ლანჩხუთში შეკრებილებს გრიგოლ ვაშაძემ სამომავლო გეგმები გააცნო. ძალაერთობაშიას პრეზიდენტობის კანდიდატმა კანაფის კულტივაცია ექსპორტის შესახებ მთავრობის ინიციატივა გააკრიტიკა. ეს არის ჩვენი გენეტიკური ფონდის ახალგაზრდა თაობის განადგურება, განაცხადა გრიგოლ ვაშაძემ.
ვერთდები ამ წესებს და ვაღიარებ, რომ საარჩევნო ბრძოლა უნდა იყოს კონკურენცია და არა მტრობა წესების გარეშე. ამის შესახებ პრეზიდენტობის კანდიდატმა დავით უსუფაშვილმა ჟურნალისტებს პრეზიდენტობის კანდიდატების ეთიკის პრინციპების დოკუმენტის პრეზენტაციაზე განუცხადა. დავით უსუფაშვილმა დოკუმენტს ხელი მოეწერა და აღნიშნა, რომ ისურვებდა ამ დოკუმენტს ყველა შეუერთდეს. დავით უსუფაშვილი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტობის კანდიდატები ერთმანეთს თავს უნდა ესხმოდნენ იდეებსა და ხედვებზე. პრეზიდენტობის კანდიდატის თქმით, დღეს საქართველოში ჩამოყალიბებულია ბანაკები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ მეორე ბანაკი კი უბრალოდ ზედმეტია ამ ქვეყანაში. მთელი საქართველოს პრეზიდენტობას ვინც აპირებს, კეთილი უნდა ინებოს და შეინარჩუნოს საკომუნიკაციო ენა ყველასთან. პრინციპული, მაგრამ არა მოწადინებული იმაზე, რომ მხოლოდ საკუთარი ჭეშმარიტება იყოს წინ წამოწეული. ამ ყველაფერს ეთიკის კოდექსი ხელს შეუწყობს. თუ დავიცავთ მას, განაცხადა დავით უსუფაშვილმა. საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე კანდიდატების ეთიკის პრინციპების დოკუმენტის პრეზენტაცია სასტუმრო ბილტმორში 6 ოქტომბერს გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე თამარ ჟვანია და შვეიცარიის ელჩი მიესალმნენ. ეთიკის კოდექსის თანახმად კანდიდატები ვალდებული არიან დაისვან საზოგადოების ინტერესები და ეთიკის პრინციპები, რომელიც საფუძვლიანად უნდა დაედოს მათ საარჩევნო კამპანიას. გარდა ამისა, ისინი ვალდებულები არიან დაისვან კანონი, არ გამოიყენონ დისკრიმინაციის ან მუქარი შემცველი გამოთქმები, არ გამოიყენონ სიძულვილის ენა და ქსენოფობიური გამოთქმები, ასევე არ გაავრცელონ კონკურენტების შესახებ ყალბი ინფორმაცია. პრეზიდენტობის კანდიდატები ასევე შეთანხმდნენ ხელი არ შეუშალონ კონკურენტების წინა საარჩევნო კამპანიას და სააგიტაციო მასალების გავრცელებას, არ გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი და დებატები არსებით საკითხზე შეურაცხმყოფელი გამოთქმების გარეშე აწარმოონ. ეთიკის კოდექსს თითქმის ყველა საპრეზიდენტო კანდიდატმა მოაწერა ხელი. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ბრიფინგი გამართა. ირაკლი კობახიძე რუსთავი ორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას მიერ რამდენიმე დღის წინ Facebook-ის გვერდზე გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც ნიკა გვარამია წერს, რომ ყველა ვინც სალომე ზურაბიშვილს უჭერს მხარს ან აფინანსებს, უკიდურესად უნდა შევავიწროვოთ, დავიმახსოვროთ და გავაძევოთ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროდან. მოგესალმებით, გვინდა გამოეხმაუროთ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის და ამავე პარტიის კუთვნილი ტელევიზიის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას განცხადებას, რომელიც მან რამდენიმე დღის წინ თავის Facebook გვერდზე განათავსა. მე შეგახსენებ ძალიან მოკლედ ამ განცხადების შინაარსს. ყველა ვინც სალომე ზურაბიშვილს ან აფინანსებს ამ კამპანიაში სხვაგვარად ეხმარება, უკიდურესად უნდა შევავიწროვოთ. ყველა ეს ადამიანი უნდა დავიმახსოვროთ და გავაძევოთ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროდან, იქნება ეს ბიზნესი, კულტურა თუ პოლიტიკა. ქვეყნის მოღალადე და მისი მოკავშირეები საჩვენებლად უნდა დაისაჯონ. ეს არის განცხადების შინაარსი. ეს ისტორიული განცხადება უსათუოდ უკავშირდება კანდიდატების არსებულ რეიტინგებს, რომელთა მიხედვითაც სალომე ზურაბიშვილი დამაჯერებლად იგებს არჩევნებს, ხოლო ნიკა გვარამიას და ნაციონალური მოძრაობის პარტიული კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე შეიძლება მეორე ადგილზეც ვერ გავიდეს. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა. ეს განცხადება არის ხელმოწარული და უნიათო ფაშისტის განცხადება, რომელიც გასული 6 წლის მანძილზე არაერთგზის მწარედ დამარცხდა ქართული დემოკრატიის, ქართული საზოგადოების და სიმართლის წინააღმდეგ ბრძოლაში. ნიკა გვარამიას შეიძლება მართლაც აქვს იმის იმედი, რომ ის განცხადებებს რაიმე გავლენა ექნება საზოგადოების პოზიციაზე, თუმცა საპირისპიროს ადასტურებს ხალხის და ჩვენი საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლების ფართო ჩართულობა ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო კამპანიაში. საზოგადოება რამდენიმე დღის განმავლობაში ელოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მკვეთრ პოზიციას ნიკა გვარამიას ფაშისტურ განცხადებასთან დაკავშირებით, თუმცა ასეთი გამოხმაურება არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან არ მოგვისმენია. მეტიც ერთ-ერთმა მათგანმა, კერძოდ მიხეილ ბენიძემ ნიკა გვარამიას დაცვაც კი იკადრა, ანუ რეალურად უკადრებელი იკადრა, რაც უკიდურესად შემაშფოთებელია. სამოქალაქო სექტორის როლი და სამოქალაქო საზოგადოების იდეა არის უმნიშვნელოვანესი, მათ შორის ქართულ-ამერიკული, ქართულ-ევროპული და ზოგადად ქართულ-დასავლური ურთიერთობების კონტექსტში. პერსონალიები, რომლებიც ზოგიერთ ორგანიზაციას სათავეში უდგანან, სამწუხაროდ პოლიტიკურად ანგაჟირებულობის ან პოლიტიკური მიკუთვნებულობის გამო აზიანებენ თავად ამ იდეას. ჩვენი შეშფოთების საგანი სწორედ ესაა, რომ ზოგიერთი პოლიტიზირებული პერსონის გამო ზიანდება თავად იდეა და არასამთავრობო სექტორის როლი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაში, რაც დაუშვებელია. გვინდა ხაზგასმით განვაცხადოთ, ვინც ხელს აფარებს ფაშიზმს, თავადაც არის ფაშიზმის თანამონაწილე. სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანები არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს შორისაც არიან. ქართული ფაშიზმი ჩვენ ჩავაბარეთ წარსულს 2012 წელს და ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმაზე, რომ საქართველოში ის მომავალში ვეღარ გაიდგამს ფესვებს.
პარლამენტის ბიუროს მთავრობის საკანონმდებლო პაკეტი წარედგინა, რომლის თანახმად საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო საქვეუწყებო დაწესებულება ხდება. პროექტის თანახმად სახელმწიფო რეზერვებისა და სამოქალაქო უსაფრთხოების სერვისების სააგენტოს უფროს მინისტრი თავად ნიშნავს, ხოლო თავად საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსის შინაგან საქმეთა მინისტრის წარდგინებით თანამდებობაზე ნიშნავს და თანამდებობიდან ათავისუფლებს პრემიერ-მინისტრი. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურისთვის გათვალისწინებულია 87,600 ლარი, მომუშავეთა რიცხოვნობა კი განსაზღვრულია 4,573 ერთეულით. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური სახანძრო რობოტის შეძენას გეგმავს. სახანძრო რობოტს მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში განსაკუთრებულად რთულ სიტუაციებში იყენებენ. მაგალითად, როცა არსებობს აფეთქების შენობის კონსტრუქციის ჩამოშლის საფრთხე და ხანძრის ეპიცენტრში მეხანძრე მაშველის მუშაობა მისი სიცოცხლისთვის საფრთხეს წარმოადგენს. რობოტი მართვის პულტით იმართება და მას შეუძლია შენობის კიბის უჯრედში გადაადგილებაც კი, როგორც წყლის მარაგი სახანძრო მანქანის ავზიდან ან ჰიდრანტიდან მიეწოდება. ჭკვიანი რობოტი აღჭურვილია ულტრა თანამედროვე კამერებით, რაც გამოსახულების მაღალ აღქმადობას და მის მანევრირებას უზრუნველყოფს, განაცხადა საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი ქართულ ენაში მომზადების საგანმანათლებლო 1+4 პროგრამის მოსარგებლე პირებისათვის სტაჟირებას აცხადებს. 2018 წლის შემოდგომის მიღებისათვის ვაკანტური 500 ადგილია. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისათვის განკუთვნილ პროექტს სახელმწიფო მინისტრის აპარატი საქართველოს გაეროს ასოციაციასთან და საჯარო სამსახურის ეროვნულ ბიუროსთან ერთად ახორციელებს. მისი მიზანია ახალგაზრდების დასაქმების წახალისება, მათი ჩართულობისა და სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობა. პროექტის სახელმწიფო მინისტრის ქეთევან ციხელაშვილის ინიციატივით 2017 წლიდან ხორციელდება. 1+4 პროგრამით მოსარგებლე ახალგაზრდებს შესაძლებლობა ეძლევათ სახელმწიფო უწყებებში, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე სტაჟირება მათთვის საინტერესო მიმართულებით გაიარონ. ნიკოლოს ბასილაშვილმა ჩინეთის ღია პირველობა მოიგო. ქართველმა ჩოგბურთელმა ფინალში არგენტინელი ხუან დელ პორტო 2 სეტში ანგარიშით 6-4, 6-4 დაამარცხა. 30 წლის არგენტინელი ტურნირის პირველი, ხოლო მსოფლიოს მეოთხე ჩოგანი იყო. რაც შეეხება ნიკოლოს ბასილაშვილს, ის 26 წლისაა და ტურნირამდე 34 ნომრად იყო განთესილი. ბასილაშვილმა 500 სარეიტინგო ქულა გამოიმუშავა და $723,320 ერგო. ნიკო 33 ჩოგანი გახდება. ტურნირის საპრიზო ფონდი $4,658,510 იყო. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ქართველ ჩოგბურთელ ნიკოლოს ბასილაშვილს ჩინეთის ღია პირველობაზე გამარჯვებას ულოცავს. ნიკოლოს ბასილაშვილი ჩინეთის პირველობის ჩემპიონია. ნიკა გილოცავ, დიდ გამარჯვებას, ძალიან გაგვახარე. წერს მამუკა ბახტაძე სოციალურ ქსელ Facebook-ზე საკუთარ გვერდზე. ჩოგბურთელს გამარჯვება ასევე მიულოცეს საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგოლაშვილმა და პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ. პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ძიუდოში მსოფლიო ჩემპიონს გურამ თუშიშვილს, მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლისა და ბრინჯაოს პრიზიორებს ვარლამ ლიპარტელიანსა და ამირან პაპინაშვილს შეხვდა. პრემიერმა პირადად მიულოცა გამარჯვება ქართულ ძიუდოისტებს და შემდგომი წარმატება უსურვა. შეხვედრაზე ისაუბრეს ქართული სპორტის განვითარების პერსპექტივაზე, ქართულ სპორტსმენთა სამომავლო გეგმებსა და 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე. ბაქოში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრებმა 3 медаლი, 1 ოქრო, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაო მოიპოვა და 124 ქვეყანა შორის მესამე ადგილზე გავიდა იაპონიისა და კორეის შემდეგ. გუნდურ ჩათვლაში კი საქართველოს ნაკრებმა მეოთხე ადგილი დაიკავა. სახელმწიფოს მხარდაჭერით ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ღვინის ახალი საწარმოა მოქმედა. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ყურძნის გადამამუშავებელი საწარმო შპს და შესოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა. სახელმწიფოს მხარდაჭერით საწარმომ $550,000-ზე მეტი შეღავათიანი აგროკრედიტით ისარგებლა. ახალი საწარმო სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორმა რევაზ ასათიანმა რაჭა ლეჩხუმე ქვემო სვანეთის გუბერნატორთან არჩილ ჯაფარიძესთან ერთად დაათვალიერა. საწარმოში სადაც წლიურად 60 ტონაზე მეტ ყურძნს გადაამუშავებენ, სეზონზე 65 ადამიანია დასაქმებული. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე ხდება. აჭარაში სახალხო დღესასწაული მაჭახლობა 2018 გაიმართა. ადგილობრივებს ხეობის მთავარი დღესასწაული აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟოძემ მიულოცა. ტრადიციულად მაჭახლობაზე წარმოდგენილი იყო ხეობისთვის დამახასიათებელი ადგილობრივი რეწვის ნიმუშები, ეთნოგრაფიული კუთხეები და შემოდგომის ნობათი. გაიმართა ასევე სპორტული აქტივობები, მაჭახელას თოფის ნიმუშების გამოფენა და კონცერტი ადგილობრივი ფოლკლორული ასამბლების მონაწილეობით. მაჭახელას ხეობის დღესასწაულს აჭარის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე თურქეთის რესპუბლიკის მაჭახელას ხეობიდან მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ.
ახლა კი გადავხედოთ უცხოეთის სიახლეებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გრიგორი კარასინის განცხადებით საქართველოსთან უვიზო რეჟიმის დაწესება გამორიცხული არ არის. ამის პრაქტიკული განხორციელება ჯერ რთულია. აღნიშნულ ხელს დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობა უშლის. ასევე ამაზე მოქმედებს მსოფლიოში რთული ვითარება, რაც განპირობებულია ტერორისტული და სხვა საფრთხების ზრდით და არალეგალური მიგრაციის პრობლემებით. რა თქმა უნდა, ამის გაუთვალისწინებლობა არ შეიძლება, განაცხადა გრიგორი კარასინმა გაზეთ იზვესტაიასთვის მიცემულ ინტერვიუში. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა სახელმწიფო მდივანმა მადლენ ოლბრაიტმა ქვეყნის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის საგარეო პოლიტიკა გააკრიტიკა. ჩემი აზრით, მას პუტინთან ძალიან მჭიდრო ახლობლური ურთიერთობა აქვს, რასაც რუსეთი ჩვენი დემოკრატიის შესასუტებლად და მოკავშირეებთან ჩვენი ურთიერთობების გასაპუჭებლად იყენებს. ტრამპი პუტინისათვის ნამდვილი საჩუქარია, განაცხადა ოლბრაიტმა. მისივე თქმით, კრიტიკას იმსახურებს ტრამპის მიერ გადაწყვეტილებების მიღების პროცესიც. ტრამპი ამბობს და აკეთებს რაღაცას, შემდეგ ვიღაც გამოდის და გვიხსნის თუ რისი თქმა სურდა პრეზიდენტს. აღნიშნა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა სახელმწიფო მდივანმა. ეს გახდა სდასუ ტევის საინფორმაციო გამოშვება ნინო ვაშაკიძესთან ერთად. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.